გამარჯობა. მე ქეთი ვარ და დაგეხმარებით გადაწყვიტოთ ღირს თუ არა სმარტ სათვალების ინტეგრაცია თქვენს ყოველდღიურობაში. სანამ მეც მოგიყვებით ამ ჭკვიანი სათვალების შესახებ, არ დაგავიწყდეთ. გამოიწეროთ ზუმერის არხი, რათა არ გამოტოვოთ ტექ სიახლეები. ჭკვიანი სათვალი არის გაჯეტი, რომელიც ციფრულ ტექნოლოგიას ყოველდღიურ აქსესუარებთან აერთიანებს. ეს პროდუქტი შეიქმნა იმ მიზნით, რომ შეგვემცირებინა ჩვენი დამოკიდებულება ტელეფონებზე. ამ გაჯეტის ადრეულ მოდელებს უჭირდა დიზაინის დაბალანსება მის ფუნქციებთან, მაგრამ ახალი ვერსიები, როგორიცაა Ray-Ban Meta, უფრო პრაქტიკულ ალტერნატივას გთავაზობთ. ჭკვიანი სათვალები მიიჩნევა შემდეგ ევოლუციურ ნაბიჯად. სამომავლოდ, ეს ტექნოლოგია ჩაანაცვლებს ტელეფონის ეკრანებს. ციფრული ინფორმაცია ტელეფონის ეკრანიდან პირდაპირ თქვენს თვალწინ გადაინაცვლებს. სხვადასხვა მწარმოებლებს ერთმანეთისგან განსხვავებული მიდგომა აქვთ. შესაბამისად, მათი სამიზნე აუდიტორიაც განსხვავებულია. დღეს განვიხილავთ Meta-ს უახლეს მოდელს და გავიგებთ თუ რა მიდგომა აირჩია მან. Oakley-ს Meta Houston-ი არის Meta-სა და Oakley-ს პირველი კოლაბორაცია. ეს ჭკვიანი სათვალი Meta Ray-Ban-ის ხელსგან განსხვავებით გათვლილია არა ყოველდღიურ მოხმარებაზე, არამედ სპეციფიკურად აქტიური ცხოვრების წესზე. სწორედ ასე გამოიყურება Oakley-ს სპორტული დიზაინი Meta-ს უახლეს კამერის სტეკთან ერთად. კამერა ამ სათვალის ყველაზე შთამბეჭდავი ატრიბუტია. 12 მეგაპიქსელიანი ultra-wide კამერა გაძლევს დახვეწილ და დაბალანსირებულ გამოსახულებას. მას აქვს 3K რეზოლუცია 30 წამ კადრზე, თუმცა ვიდეოს მხოლოდ ვერტიკალურ ფორმატში იღებ და თითო ვიდეოს მაქსიმალური ხანგრძლივობა 3 წუთია. 3 წუთის შემდეგ ვიდეო ავტომატურად გამოირთვება. იქიდან გამომდინარე, რომ ეს კონკრეტული მოდელი გათვლილია ფიზიკურ აქტივობებზე, მას საკმაოდ კარგი სტაბილიზაცია აქვს. ამავე მიზეზით, სათვალე ფიზიკური აქტივობების დროს კარგად არის დაფიქსირებული და ნაკლები შანსია თავზე დისკომფორტი შეგიქმნათ. მას აქვს ფუნქციური ღილაკი, რომლითაც შეგიძლიათ გადაიღოთ ფოტოები, თუ კი ერთხელ დააჭერთ და თუ კი დიდხანს დააწვავით, ის ვიდეოს ჩაწერას დაიწყებს. Oakley-ს მეტა სათვალით გადაღებულ კონტენტს არა აქვს უახლესი სმარტფონის დონის ვიზუალი, თუმცა მისი ხარისხი საკმაოდ დახვეწილია და კარგია კონტენტის შესაქმნელად. განსაკუთრებით იმათთვის, ვისაც აქტიური ცხოვრების წესი აქვს და სურს ის აღბეჭდოს. ასევე, თუ კი გსურთ თქვენთვის მნიშვნელოვანი მომენტები წამიერად აღბეჭდოთ, ტელეფონის დევნას ნუ დაიწყებთ. სათვალის ღილაკზე დაჭერით შეგიძლიათ ეს წამიერად ასახოთ. მაგალითად, ბავშვის პირველი ნაბიჯები, მოულოდნელი სიურპრიზი, შენი ოთხხვეხა მეგობრის სასაცილო ინციდენტი და ასე შემდეგ. Oakley Meta Smart სათვალები იყენებს 24K პოლარიზებულ ლინზებს, რომლებიც ბლოკავს ბზინვარებას. მაგალითად, ველოსიპედით გადაადგილებისას წყლის ანარეკლი ან სრულ გზაზე ზედმეტი ბზინვარება დისკომფორტს არ შეგექმნით. ამ ლინზის საშუალებით თქვენ ხედავთ უფრო გამოკვეთილ ფერებს. მიუხედავად იმისა, რომ პოლარიზებული და არაპოლარიზებული ლინზები ერთნაირად გიცავთ UV სხივებისგან, პოლარიზებული ლინზა დამატებით გთავაზობთ უკეთეს ხილვადობას და ანარეკლისგან დაცვას, რაც საკმაოდ პრაქტიკულია გარე გამოყენებისთვის. მეტას ამ მოდელის ელემენტი საკმაოდ სოლიდურია. დაახლოებით 7-8 საათის განმავლობაში ის სრულიად თქვენს განკარგულებაშია. სათვალე იტენება შესანახი ქეისის საშუალებით და ფაქტობრივად ქეისი power bank-ის ფუნქციას ასრულებს, რაც დამატებით კომფორტს ქმნის და დამატებით 48 საათს გთავაზობთ. თვითონ ქეისი კი იტენება USB-C პორტით. საბოლოო ჯამში ელემენტის ხანგრძლივობა და დატენის სისტემა ძალიან მოსახერხებელია. ასევე უნდა ვისაუბროთ ამ მოდელის საუნდ სისტემაზეც. აუდიო სისტემა ჩაშენებულია სათვალის გვერდითა განყოფილებაში. შეგიძლიათ მოусმინოთ მუსიკას და უპასუხოთ ზარებს. აუდიო იდეალურად მუშაობს ზომიერი ხმაურის პირობებშიც. თუ კი იერბადები სახლში დაგრჩა, სასვափში მუსიკის გარეშე ყოფნა არ მოგიწევს. თუ კი არ გსიამოვნებს იზოლაციის განცდა ყურსასმენების მორგებისას, ამ სათვალით შენს გარემოს ჩვეულებრივ აღიქვამ, რაც მნიშვნელოვანია ქუჩაში უსაფრთხო გადაადგილებისთვის. რა თქმა უნდა, ეს ტექნოლოგია ჯერ კიდევ იხვეწება. აუდიო პერფორმანსის მხრივ ვერ გთავაზობთ ისეთი მაღალი ხარისხის აუდიოს, როგორც ზოგიერთი ყურსასმენი. ვიცი რას გაინტერესებთ. გარშემო მყოფებს არ ესმით რას უსმენ? გააჩნია. თუ კი ძალიან მაღალ ხმაზე გაქვთ აუდიო აწეული, ხმა ოდნავ მაინც იპარება და გარშემო მყოფებმაც შეიძლება გაიგონ. თუმცა ღია აუდიო დიზაინისთვის ეს მოდელი ამ დროისთვის საუკეთესო გამოცდილებას გთავაზობთ. Oakley-ს მეტა სათვალეს აქვს voice control-ი და მეტა AI ფუნქცია, თუმცა ჯერჯერობით მხოლოდ ოთხ ენაზე ოპერირებს: ინგლისურად, ფრანგულად, ესპანურად და იტალიურად. ახლო მომავალში მეტა აპირებს სხვა ენების დამატებასაც. ქართული დაამატეთ. იმისთვის, რომ სათვალე ეფექტურად მართოთ, უნდა გადმოტვირთოთ Meta View app. თუ კი აქტიური ცხოვრების წესი გაქვთ, ხშირად ხართ გარეთ, ამავდროულად ეძებთ პრაქტიკულ, ინოვაციურ და ტრენდულ ტექ აქსესუარს, მაშინ მეტას Oakley სათვალები თქვენთვისაა. Team Meta Ray-Ban-ი თუ Team Oakley ხართ, არ აქვს მნიშვნელობა. ორივე შემთხვევაში მეტას ჭკვიან სათვალეებს უნდა მოაკითხოთ ზუმერში. კარგად!